მე ვარ ილიას ორმანიძე, 7 წლის. ვსწავლობ ჩვაღელის საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმეა ფეხბურთი, ცეკვა და ხატვა. ყველაზე უფრო მიყვარს ფეხბურთის თამაში. ფეხბურთზე არ დავდივარ, რომ დედა არ მიშვე. ეშინია რომ გზაზე რამე არ შეხვდეს. მაგალითად ჭიანჭველა თუ დათვი. მე ვარ მაგარი ბიჭი და არაფრის არ მეშინია. ახლა ფეხბურთს ვთამაშობ თეზოში. მე ვთამაშობ შეტევაში და გამაქვს გოლები. მე გატანილი მაქვს 20 გოლი. ერთი გოლი გამომინდა ყველაზე ლამაზი. ცოტა შორიდან ავარტყი და ვიღაცა მეგობარი იყო კარებში და დავაწყე და მერე ფეხით უფრო ჩქარა და გამომივიდა და გავუტანე გოლი. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია რონალდო. საყვარელი გუნდია საქართველოს ნაკრები. მე მინდა ნაკრებში ვითამაშო 5 ნომრით. სამწუხაროდ სახლში ბურთი არ მაქვს. მამამ გადაგვდო ბაღჩათში და ვეღარ ვიპოვე. ხელი აიქნა და დაარტყა და ცაში გაფრინდა და ჩავარდა ბაღჩათში. მე ძალიან მიყვარს ჩემი სკოლა. იმიტომ რომ გაკვეთილებს ვსწავლობ, ნატო მასწავლებელი შემოდის და თან თმებს მაწიწყინის და თან გაკვეთილებს მასწავლის. მე ვარ ცელქი და არ მიყვარს მასწავლებელზე დაჯერება. ისე კარგი მასწავლებელია და მიყვარს. ზოგჯერ მაქებს და მეხუთება. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი. მე უკვე ვისწავლე ყველა ასო. ყველაზე უფრო მომწონს ასო ჰ, იმიტომ რომ კარგად ვწერდი ჰ-ებს. არ მომწონს მ, იმიტომ რომ მიწირს დაწერა. ჩემი საყვარელი წიგნია დედაენა. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია მათე, ყველაზე ჭკვიანია რეზი, ყველაზე მშვიდია ილონა. მე ვარ სიმპათიური, კეთილი და მშვენიერი. მიყვარს სიკეთეების გაკეთება. მე ერთხელ ესეთი სიკეთე გავაკეთე. საბამ ბურთი გადააგდო და მე ამოვიდანე ტყიდან. ეს იყო ჩემი გაკეთებული სიკეთე. პატარა ვარ და ჯერ შეყვარებული არ მყავს. რომ გაიზრდები, მაშინ და შეიყვარო. სოსო მოვიყვან, ვიქნები 25 წლის. მე მეყოლება ორი ბიჭი. ერთს დავარქმევ ილიასს და მეორეს დავარქმევ ერეკლეს. ჩემ ცოლს დავარქმევ ევას. ახლა მინდა ვიყო 20 წლის, იმიტომ რომ ვიქნები უფრო ჭკვიანი. სახლში ვცხოვრობ მე, დედიკო და მამიკო. მინდა მყავდეს ორი ძმა და ერთი და. მამიკო არის მხიარული, ჭკვიანი, ზოგჯერ მაბრაზებს. მამა შეიძლება წამოვიდე სხვაგან მეთქი და არაო. დედიკო არის ლამაზი, პრანჭია, სერიოზული. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული პიურე და კოტლეტი. ჩემი ცოლი ყველაზე კარგად გააკეთებს სუფს. მე კიდევ მიყვარს ცეკვა. ჯერ სკოლაში შევედი და მერე ცეკვაზე. თავიდან ყველაზე უფრო გამიჭირდა ტრიალი. ყველაზე ადვილი იყო ნახტომები. ჩემი საყვარელი ცეკვაა აჭარული. საყვარელი ლეთია ეს. მე მინდა ვიცეკო ნიკა მასწავლებელზე უფრო კარგად. ჩემ ქორწილში აუცილებლად ვიცეკვებ. ცოლს ცეკვა არ ეცოდინება, მეცეკვები მეჯვარეს. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე პოლიციელი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი სპაიდერმენი. მე იცი რა ვიპოვე? ტყეში ვიპოვე დანა. დედას ვუთხარი და სახლში არ შემოვიტანე. ავიღე და სხვაგან დავდები და შემინახე. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, ვიღაცა ღამე რომ შემხტება, ამ ჯოხს დავარტყამ. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა. რომელი სუპერძალა გინდა გქონდეს? მე მინდა მქონდეს ფრენის სუპერძალა. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ კითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია ტელეფონი. პატარა მაქვს, მაგრამ სატენი უნდა პატარა და არ აქვს დედას. მოკლედ მჭირდება ახალი ტელეფონი. ბედნიერება არის დახატვა და დედიკოს ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.